ინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ისან სამგორის სამართლოს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ქვემო ქართლის მთავარი სამართლოს თანამშრომლებმა ერთობლივად ცხელ კვალზე ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად წარსულში ნასამართლები ორი პირი 1973 წელს დაბადებული ლგ და 1974 წელს დაბადებული მლ ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ მიმდინარე წლის 17 სექტემბერს ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღებით შეიარაღებულები ნიღბიანი ბრალდებულები თბილისში ვაზისუბნის დასახლებაში მდებარე სავაჭრო ცენტრ სმარტში განთავსებულ საქართველოს ბანკისა და ლიბერტი ბანკის ფილიალებს თავს დაესხნენ და დიდი ოდენობით ფული გაიტაცეს. შემდეგ სავაჭრო ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთ მოქალაქეს იარაღის მუქარით ავტომანქანა ჰონდა ფიტი გასტაცეს და მიიმალნენ. სამართალდამცველებმა მომხდარიდან მეორე დღეს შილ მარნეულის რაიონის სოფელ შაუმიანში დააკავეს, ხოლო ლგ საქართველოს სომხეთის სასაზღრო გამტარ პუნქტს სადახლოში. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ლგ ადრე ჩადენილ სხვა დანაშაულშიც არის მხილებული. პოლიციამ გატაცებული ავტომანქანა და ბანკიდან წაღებული თანხის ნაწილი ნივთმტკიცება დამოიღო. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით მიმდინარეობს.